Fespoti Centralur Bibliotecași Kalakis Mtavari Sapinaso documentis Kanhilua Gaimerta, Dragoș Chehvedra Ziarinșna, Momovalitlis Biugeti, Orietas Octertitlis Biugeti Tanședarebit, Ori Milion Švidasiatasi Larit Gaizerda, Cisabamisat Gaizerda, Socialuri Programe Bista, Infrastructurului Proiecte Bista Pinasebac. Potis Meris Beka Vajaradzis informațiit Orietas Octertitlis, Potis Švid Milionian Transfers Mirebs Romelic, Infrastructurul Proiecte Bzeikneba Mimertulim. Man jurnalistebtan aghnishnuli dokumentis mnishnolobaze da samomavlo gegmebze isaubra. Qvelas kargat gvesmis rom chveni saarchevno programis da dapirebis shesrulebis ert-erti berketi aris adgelobrivi byudzheti, romelits aghsanishnavia rom 2 milion nakhevarze metit gaizarda da shesabamisat meti sashvaleba gvekneba rom infrastrukturuli da socialuri programevi gavaumjobesot da upro meti gavaketot im motkhovnebidan gamomdinare rats mosakhleobidan aris, ganatskhada Beka Vajaradzem. Qvelas kargat gvesmis rom ჩვენი საარჩევნო პროგრამის და დაპირებების შესრულების ერთ-ერთი მთავარი პირკეთი არის ადგილობრივი ბიუჯეტი, რომელიც აღსანიშნავია, რომ 2 მილიონი ნახევარზე მეტით გაიზარდა და შესაბამისად მეტი საშუალება გვექნება, რომ ინფრასტრუქტურული სოციალური პროგრამები გავაუმჯობესოთ და უფრო მეტი გავაკეთოთ იმ მოთხოვნების შესაბამისად, რომელიც მოსახლეობიდან არის. შესაბამისად დღესაც შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ფოთელებთან, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ეს მუდმივი პროცესში უნდა შევძლოთ, რომ კომუნიკაციას საშუალებით მოვარგოთ ზუსტად იმ საჭიროებებს, რომელიც კონკრეტულ მომენტში ფოთელებთან მიმართებაში არის. ამას, რა თქმა უნდა, ემატება რეგიონული ფონდიდან გამოყოფილი თანხები, ემატება MGF-ის მიერ განხორციელებული პროექტები და ასევე ჩვენ იანვრის ბოლოს ველოდებით დამატებით შემოსავლებს 5 მილიონ ლარზე მეტს და შესაბამისად ესეც მუდმივი პროცესია, რომ ჩვენ შევძლოთ ბიუჯეტის გაზრდა სხვადასხვა მიმართულებით აქტიური მუშაობით, მათ შორის ინვესტიციების მოზიდვით პირველ რიგში. დღეს ბარბაროვის სამწვენვალე დღესასწაულს ფოთის ბიბლიოთეკის დარბაზში შედგა ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის განხილვა. Მიხარია, რომ იყავი მოწვეული და მაინტერესებს, ნამდვილად ძალიან მაინტერესებს ჩემი ქალაქის მომავალი, ჩემი ქალაქის პრიორიტეტები, რა დასახა ქალაქმა. Მიხარია ის, რომ კარგია ის მომენტი, რომ ქალაქის ბიუჯეტი მზარდია და იმ პრიორიტეტებსაც რომ გადავხედე, ნუ ნორმალურია, მისაღებია. ჩემი შენიშვნები იყო იმაში, რომ რა იქნება სამომავლოდ, აი ესე იგი სამოქალაქო ბიუჯეტირებასთან დაკავშირებით. დღეს ეს ერთ-ერთი მწვავე ინტერესია საზოგადოების, რომ მოხდეს სამოქალაქო ბიუჯეტირება, მეტად ჩაერთო სამოქალაქო საზოგადოება ბიუჯეტირების პროცესში. აი ეს იყო ერთ-ერთი მიმართულება და გენდერული კუთხით, რა თქმა უნდა, აქ არ არის საუბარი სოციალურ პროგრამებზე. რა თქმა უნდა, სოციალურ პროგრამებში გათვალისწინებულია გენდერული პრობლემებიც, მაგრამ კონკრეტულად კონკრეტიკა გენდერული მიმართულებით რა ხდება, თქვა ძალადობაზე თუ ჩაიდო, ან ძალადობის მსხვერპლთა რეაბილიტაციისთვის თუ ჩაიდო რაიმე თანხები, თუ ასევე დავინტერესდი იმით, რომ შაშანდელი თანხა, რომელიც ჩაიდო ბიუჯეტში, როგორ იქნა ათვისებული და დამწყდა გული, რომ არ მოხდა მისი ათვისება და მუხლიდან ალბათ სხვა მუხლში გადაუშვეს. იმიტომ რომ ეს იმდენად სენსიტიურია, მსოფლიოში სენსიტიური პრობლემაა და ჩვენს ქალაქშიც არის ამის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ რაღაც მცირე თანხა, თუნდაც საინფორმაციო კამპანიისთვის, თუნდაც რაღაც მათი გაძლიერებისთვის დაიხარჯოს ქალაქის ბიუჯეტიდან. თვითონ ბიუჯეტს ვქმნით ჩვენ ადამიანები, ამას არაგზავნის არავინ, ეს არის ჩვენი გადამხდელთა პულისაგან და ამიტომ დავინტერესდეთ, რა შეიხარჯება ეს პული, არის ძალიან კარგი. აღსანიშნავია, რომ ფოთის 2022 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი 23 მილიონი ლარით განისაზღვრა.